ხევსურეთი საქართველოს ძირძველი კუთხე. რა ცოტა დასჭირდა საბჭოთა ხელისუფლებას იმისთვის, რომ იძულებითი გადასახლებებით და სხვა ზომებით საუკუნეების მანძილზე ამდენ მტერსა და გაჭირვებას გადარჩენილი ხევსურეთი ამ მდგომარეობამდე მიეყვანა. ქარმა წაიღო, წყალს გაჰყვა ის, რაც ოდითგან არსებობდა: ცხოვრების წესი, ადათი, რწმენა. სამთავრადე პაშენა და სამარჯობა ტონო ფიშობერო მახსენები ეზებეზე და სამსახურებზე შენ გადიდა ღმერთმა შენ გაგიმადე. შენ მორიგე ღმერთი გადიდე. ხევსურები ჯერ კიდევ ამოდიან ბარიდან ათენგენობაზე უძველეს რელიგიურ დღესასწაულს. მაგრამ ვინიც მათი შვილები ამოვლენ კი აქოდეს. დღეს ხალხში თითოეროლა თუ გამოერევა ძველებურ ტალავარში გამოწყობილი ხევსური. ბევრი რამ არის ბულდასაწყვეტი დაკარგული ხევსურული ტრადიციებიდან. განსაკუთრებით დასანანია ხევსურული სამოსი, ტალავარი, რომელიც იქმნებოდა საუკუნეების მანძილზე ხევსური ქალების საუცხო ფანტაზიით და ნატიფი გემოვნებით. ხევსურული ტალავარი შინაქსოვი შალისაგან, ტოლისაგან მზადდებოდა. ხევსური ქალის ჩაცმულობის ძირითად ელემენტს ტოლისაგან დამზადებული კაბა, სადიაცო წარმოადგენდა. განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა სადიაცოს ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტის, ფარაგის, გულისპირის გაწყომას. სადიაცო ფარაგი უნდა ყოფილიყო შემკული მდიდრული ორნამენტებით, რომელთაც ხევსური ქალების სახელებითაც გამოარჩევდნენ: კვერანი, ხატანი, აკუმურა, თვალა, კბილა და სხვა. ამ ნაკარგობებს ვერცხლის ფულით, მძივ ღილითა და ვერცხლისავე სამკაულებით მოსავდნენ. ხევსური მამაკაცის ჩაცმულობაში პერანგს უპირველესი ადგილი ეკავა. პერანგი მთლიანი ორად მოკეცილი ტოლისაგან მზადდებოდა, ბეჭებზე აუჭრელად.
ხევსურული ტალავარის უმთავრეს ელემენტს ჯვარი წარმოადგენდა. ჯვარს ხევსურეთში ძველთაგანვე უდიდეს მაგიურ ძალას ანიჭებდნენ. ხევსურს ჯვარი გამოჰყავდა სამოსის ყველა იმ ადგილზე, სადაც ბოროტი ძალის სამყოფელი ეგულებოდა. სამწუხაროდ, ნაქარგობის ეს ხელოვნება დავიწყებას ეძლევა. ქრება. თანამედროვეობამ ბევრი ცვლილება შეიტანა ხევსურების ყოფა ცხოვრებაში. მაგრამ არ შეიძლება მიეცეს დავიწყებას წინაპართა მშვენიერი დანატოვარი, უნიკალური ხევსურული ტალავარი. მისი გადარჩენა ერთ-ერთი პირობაა ქართული მრავალფეროვანი კულტურული ტრადიციების შენარჩუნების.